სიღნაღი ყვარელი და სტეფანწმინდა ბოლივუდური ფილმის გადასაღებ მოედნად იქცა. ქართული ინდური ფილმის სასიყვარულო ჟანრისა და მასში პროვინციელი გოგონას სიყვარულის ისტორია აღწერილი. დღეს ნატახტრის აეროდრომზე ბოლო სცენა გადაიღეს. სანა 17 დუბლის 3 დიალოგი მთავარ გმირებს შორის გადაღებულია. 25 დღის განმავლობაში სიღნაღი ყვარელი და სტეფანწმინდა ბოლივუდური ფილმის გადასაღებ მოედნად იქცა. ქართულ ინდური ფილმის სასიყვარულო ჟანრისა და მასში აღწერილია პროვინციელი გოგონას სიყვარულის ისტორია. გავლენისა და აგამის სიყვარული მეგობრული ურთიერთობით იწყება. ფილმს ქვია Love You და რა თქმა უნდა ეს არის სასიყვარულო ისტორია. ჩემს გმირს ქვია ლავინი. ის ერთი ჩვეულებრივი გოგოა ინდოეთის პატარა ქალაქიდან. მას არანაღლებს ფული, სახელი და რაიმე მსგავსი და ერთ დღესაც ერთი ბიჭი შემოვა მის ცხოვრებაში და ისინი ხდებიან მეგობრები. ესი შემთხვევაა, როცა ერთი მეგობარი უფრო მეც გრძნობს მეორის მიმართ. მომაჯანებელი სცენის გადაღება, რომელშიც გამოსახული არის ასე ვთქვათ თავი გმირის ბოლო შეხვედრა თავის ასე ვთქვათ რჩეულთან, სადაც იქამდე სანამ ის დაატოვებს ქვეყანას და გაფრინდება, ასე ვთქვათ ეს გოგო მოძდევს და დაინახავს, რომ ასე ვთქვათ აპირებს ქვეყნის დაატოვება შესაბამისად ეს გამოქცევის სცენა და სასიყვარულო ესე ვთქვათ ლამაზი სცენის გადაღება. პირველი ქართულ ბოლივუდური კოპროდუქციის გადასაღები მოედანი საქართველოა, თუმცა სცენარის მიხედვით მოქმედება საქართველოში, ამერიკასა და ინდოეთში ვითარდება. ქვეყნის სილამაზე და ქართველების სტუმართმოყვარეობა ინდოელ რეჟისორსა და მთავარი როლის შემსრულებელს უყურადღებოდ არ დარჩენიათ. #loveyouda ვარქვით ფილმს, იმიტომ რომ #ი მსოფლიოში გავრცელებული თანამედროვე ტრენდია. თავდაპირველად საქართველოს ფოტოები ვნახე და თქვენი ქვეყანა ძალიან მომეწონა. ფილმი საქართველოში გადავიღეთ, თუმცა ზოგიერთ სცენაში ჩანს თითქოს მოქმედება ინდოეთში ხდება. თქვენ ქვეყანაში ულამაზესი ადგილებია და ფანტასტიკური ხალხით გამოირჩევა. ქართულ გადამღებ ჯგუფთან მუშაობა კი სასიამოვნო აღმოჩნდა. ნახეთ მთელი საქართველო, ადგილები, ხალხი, საჭმელი, კულტურა და მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი გადაწყვეტილება იყო აქ ჩამოსვლა. აქაურობა ულამაზესია, ხალხიც ძალიან კარგია. ხაჭაპური და ხინკალიკი ჩემი საყვარელი კერძებია. Love You ამ სახელწოდების ფილმის გადაღებები საქართველოს ეკონომიკის სამინისტროსა და მეტროსტუდიის მხარდაჭერით მიმდინარეობდა. ფილმი ეკრანებზე თებერვალში გამოჩნდება.